ეს ჩატარდა ჩვენთან ჩერნოვეცკის ფონდის საქველმოქმედო ღონისძიება დაეხმაროთ უცნობ მეგობარს. მოხარულები ვართ, რომ ჩვენი პატარები ჩაერთნენ ამ სასიამოვნო აქციაში, ძალიან გაერთნენ, ძალიან ბედნიერები იყვნენ იმით, რომ გაუზიარეს თავიანთი ნივთები უცხო მეგობრებს და აღიქვეს სრულად, რას ნიშნავს გაზიარება, დახმარება და მეგობრების თუ პატარების გაბედნიერება. მშობლების ძალიან დიდი ძალისხმევით გაკეთდა ეს, დიდი მადლობა მათ, ისინი რომ არ ყოფილიყვნენ არ შედგებოდა. დღეს ჩვენ ვიმყოფებით კერძო ბაღში, საბავშვო აკადემიაში. აქ ჩვენოები გუნისთვის და გავისმოთ ბავშვები, რომლებმაც სახლიდან მოიტანეს სათამაშოები ჩვენი ბენეფიციარებისთვის, რომლებიც არიან დაჭირვებული ოჯახებიდან. გამარჯობა. რა ქვია შენ? და შენ რა ქვია? თათული. რამდენი წლის ხარ თათული? 5. 5 წლის? რა დიდი გოგო ხარ. რა მოუტანე შენს უცნობ მეგობარს? და ეს შენი ყველაზე საყვარელი სათამაშოა? კი. დაარგენანებოდა შენი სათამაშოს მიცემა სხვისთვის? არა. კარგი გოგო. ჩემ უცნობ მეგობარს უნდა მეჩეს. მე მაქმა ბევრი სათამაშოების ყველა და ეს უნდა მიიღოს. ეტყოდი შენს უცნობ მეგობარს. ჰა, ეს შენი. ოჩა. სათამაშოები ყველა მე ამ სათამაშოებზე ვოცნებობდი.